ძალიან მაგარია სხვათა შორის ერთი რაღაც. როდესაც არ გყავს ქრეში, არ მოგწონს საერთოდ არავინ, არ საუბრობ არავისთან და უბრალოდ ყოველდღიურობით ტკბები და just chill ხარ. და არ გაინტერესებს არაფერი. მე გადავწყვიტე, რომ აღარაფერზე აღარ ვინერვიულო. თუ რა თქმა უნდა, შემდეგ სევდიანი ფიქრები არ მომეწვება. ყველაზე ცუდი არის ხოლმე საღამო, იმიტომ რომ საღამოს უკვე დღის განმავლობაში რაღაცნაირად დატვირთული ხარ და საღამოს აი მარტო რომ მოდიხარ სახლში და ჯდები, აი მაგ დროს ძალიან იწყენ რაღაცნაირად, იმიტომ რომ გჭირდება რომ შენს გვერდით ვიღაც იყოს, ვიღაც ელაპარაკო. არ ვიცი, რაღაც გააკეთო მოკლედ და აი მაგ მომენტში ვიწყენ ხოლმე ერთადერთი ძალიან საღამოს რომ ძალიან მარტო ვრჩები. მაგრამ ისიც კაია რომ არაფერზე არ ნერვიულობ და მარტო ხარ. ხო და მარტო ვიქნები, ვიდრე იმ ადამიანს არ ვიპოვი, რომელიც მართლაც ჩემთვის იქნება დაბადებული. Oh my god.